ფინანსდება თუ არა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ინიცირებული ღონისძიებები ფოთის ბიუჯეტიდან და რა პრინციპით ირჩევა პროექტები, რომელზეც შემდგომ მართველი პოლიტიკური პარტიის ბანერი ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტიკა. ფაქტები, არგუმენტები და ორ დღეში შეცვლილი ინტერნეტ გამოცემა TS-Press-დან გაკეთებული ნაციონალური აღიარება. მმართველი პარტიის მიერ ინიცირებული ღონისძიებები ფოთის ბიუჯეტიდან რომ ფინანსდება, ნაციონალური მოძრაობის წევრმა მიხეილ ფირცხალავამ ინტერნეტ გამოცემა TS-Press-დან ინტერვიუში დაადასტურა. ჩვენ ამ შემთხვევაში ვუწევთ ვთქვათ ფირმატულობასთან, საკრებულოსთან, მერიასთან და რამოდენიმე აქცია დავგეგმეთ და განახორციელებთ, რაში დაგვეხმარა არგობის მმართველობა. სოციალურ ქსელებში ის ფოტოები გავრცელდა, სადაც სხვადასხვა ღონისძიებაზე ნაციონალური მოძრაობის ბანერი ჩანდა. ფირცხალავა ამბობს, რომ ორ სხვადასხვა დროს გამართული ღონისძიებები ერთმანეთში აირია, თუმცა გავრცელებული ფოტოების მიხედვით ორივეზე ნაციონალური მოძრაობის ბანერი ჩანს. და არის ისე აწყობილი, რომ საერთო ჯამში სურათი გამოდის ისე, რომ თითქოს ბიუჯეტიდან რაღაც თანხები იხარჯება, მინდა ცალსახად თქვა. მე ვფიქრობ, ეს არის რაღაც ჟურნალისტური ეთიკის დარღვევა. ჟურნალისტ იზა სალაყაიას, რომელმაც მიხეილ ფირცხალავასთან ინტერვიუ ჩაწერა, ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს. აქვეყნებულ მასალას თანავდებს მიშა ფირცხალავას ვიდეო კომენტარი, ფოტო მასალა, სადაც ისაუბრობს, რომ ნაციონალური მოძრაობის ეგიდით ჩატარებული ღონისძიება დაფინანსდა ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან. ფოჩი კარაოკე ფართიც გამართა, სადაც გამარჯვებულმა 150 ლარი მიიღო. გუნდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ არაფერი იცის თანხის წარმომავლობაზე, თუმცა საპირისპიროს ამბობდა TS-Press-თან საუბარში. შეცდომით ვთქვი, რომ არსებობდა მე ინფორმაცია რაღაც ძალიან ჩამოსწირდა ზედმეტი კითხვებით და მაგრამ გამომდინარე მომიწია ესე თქმა, ანუ იურისტი თათია თოდუა საჯარო სამსახურის სტატუსისა და პარტიის ნიშნით ჩატარებული საქმიანობის გამიჯვნის აუცილებლობაზე საუბრობს. მე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნათლად იყოს ხარი გავლებული ერთის მხრივ საჯარო საქმიანობა საჯარო სამსახურსა და მეორეს მხრივ პარტიულ საქმიანობას შორის. TS-Press-ის ინფორმაციით, ნაციონალურმა მოძრაობამ ფოჩი არაერთი ღონისძიება გამართა, რომელიც მთლიანად ადგილობრივმა ხელისუფლებამ დააფინანსა.